სოციალური აგენტების საყოველთაო გაფიცვა და პროტესტის გაზრდილი მასშტაბი ხელფასის მომატების მოთხოვნით თანამშრომლები აჭარაშიც გაიფიცნენ. მწირი რესურსი სამარად დარჩენილ მუნიციპალურ სერვის ცენტრებში კი შეფერხებებია. ამ ფონზე სოციალური მომსახურების სააგენტო დასაქმებულებს ანაზღაურების 40-დან 60%-ამდე გაზრდა სპირდება, რისიც თავად ადრესატებს არ სჯერათ. ამობენ, რომ დაპირება ბევრჯერ მიიღეს, თუმცა დღემდე 2008 წელს განსაზღვრული ხელფასით მუშაობენ. მხარეთა პოზიციები თამარ კეკნაძის რეპორტაჟში. სამინისტრო ირწმუნება, რომ გადაწყვეტილება მიღებულია, რომლის მიხედვითაც სოციალური აგენტის ხელფასი თებერვლიდან 400 ლარი, უფროსი სოციალური აგენტის ანაზღაურება კი 700 ლარი იქნება. ასევე ოჯახებში შესრულებული ვიზიტების ფარგლებში ერთ შევსებულ დეკლარაციაზე სოციალური აგენტები 6 ლარის ნაცვლად 10 ლარს მიიღებენ. ხელფასების ნაწილს მხოლოდ მას შემდეგ გადახედეს, რაც აგენტები ქვეყნის მასშტაბით გაიფიცნენ და საპროტესტო აქციები დაიწყეს. ჩვენი მთავარი ამოცანა და მიზანი ბუნებრივი არის, რომ ჩვენ მოქალაქეებს ის სოციალური სერვისები არ შეუწყდეს, რომელიც მათთვის მნიშვნელოვანი არის. ხელფასების მოთხოვნასთან, ზოგადად პირობების გაუმჯობესებასთან დაკავშირებით, რამოდენიმე თვე არის უკვე მიმდინარეობს სოციომსახურების სააგენტოში მუშაობა და მათ შორის ამაზე ინფორმირებულები არიან როგორც პროფკავშირები, ასევე თანამშრომლები. და წინაკვირაში მოხდა გადაწყვეტილების მიღება. აგენტები პროტესტს არც ამ განცხადების შემდეგ წყვეტენ, მათ სააგენტოს და სამინისტროს მიმართ ნდობა დაკარგული აქვთ. მინიმუმს ვითხოვთ, იმიტომ რომ 2008 წლის მერე ჩვენი ხელფასი არ გაზრდილა არც ერთი თეთრი და დღეს უკვე გაუსაძლისი ხდება პირიქით ხელზე ასაღებმა თანხა დაიკლო. 2018 წელს ველოდებოდით, ვიცოდით რომ ხელფასები რაღაცით მაინც უნდა მომატებულიყო, მაგრამ ჩვენ არ მოგმატებია. ჩვენ ნოემბრის თვეში თამარ ბარკალაია მინისტრის მოადგილე შეხვდა, რომელმაც სახელფასო ბადე გააჩვენა, მაგრამ იანვრიდან მომატების სახელფასო ბადე, რომელიც ოფიციალურად არ გვინახავს და არც ვიცით რა იყო იმ იანვრის ბადეში. და ახლა ვიგებთ, რომ 60%, ეს 60% არის იმაზე ნაკლები, რა ბადეც ჩვენ გვაჩვენეს. ბუში ქალბატონმა თამილამ გააკეთა ერთ ტელევიზიასთან კომენტარი და თქვა, რომ თითქოს სხვა სააგენტოებთან შესაბამისობაში მოიყვანეს ჩვენი ხელფასები. აი, თქვენ ჟურნალისტები ხართ და ძალიან მიდა ჯანდაცვის სამინისტროს ყველა სიპის საშტატო განეგი 2022 წლის იანვრიდან გამოითხოვოთ და შეადაროთ იმას, რასაც ჩვენ თავაზობენ და ნახავთ ეს ყვილია თუ მართალია. 60%-იანის და რაზეც იყო ბუში საუბარი? 60%-იანის და არის 400 ლარზე 240 ლარის მომატება. რა თქმა უნდა, რა 600 ლარზე ვინმე იცხოვრებს დღეს ამ ქვეყანაში. გაფიცულები არიან სამხარეო, რეგიონული და საქალაქო სერვის ცენტრების თანამშრომლები, მათ შორის აჭარაშიც. შესაბამისად შეფერხებებია მუნიციპალიტეტებში, რადგან მომსახურების გაწევა მწირი რესურსით უწევთ. ორი დღე ავრეკე ვერ დავრეკე, ავდეგი მითხრეს ჯანდაცვის სამინისტროში უნდა მიხვიდე, მივედი იქა, იმათ აქად მომისამართეს, მოვედი აქა და აწირა იქნება, არ ვიცი. სხელხაზე სხელხაზე ვრეკავდით, არ პასუხობენ. რამდენი ხნის განმავლობაში? გუშინ მთელი დღე გუჩერებელი და დღეს ერთი დაახლოებით აგერ ტელეფონში იქნება ერთი 15-20 ლარი, რა ვიცი. ხულოს რაიონიდან ვარ. აბიცერი ღარიბაში მათქვა 60 წელზე ზედასო 100 ლარ დახმარებას მივცემდო და ვიფიქრე სადა არის და რა ვიცი, ვინმე ყურადღება ერთი თვე აცრინება, საერთოდ რამე არ ყოფილა, რა ვიცი. სოციალური მომსახურების სააგენტოს აჭარაში სულ 80 თანამშრომელი ჰყავს, გაფიცულია მესამედი, ანუ 30-მდე ადამიანი. სააგენტოს რეგიონული ფილიალის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელი შეთანხმების მიღწევის მოლოდინშია. სოციალური მომსახურების ანუ სააგენტოში თანამშრომლების გაფიცვა გრძელდება, თანამშრომლების ნაწილის გაფიცვა გრძელდება, თუმცა განყოფილებები მუშაობენ, მოკრებულობენ მოქალაქეებს და ჩვენ სერვის გავცემთ შეუფერხებლად, თუმცა გაფიცვა ცხადია, დისკომფორტია სააგენტოსთვის. სააგენტოს აქვს შეთავაზება ხელფასების მატებასთან დაკავშირებით 40-დან 60%-მდე, თუმცა და იმედი გვაქვს, რომ მოლაპარაკებების შედეგად აღდგება სრულფასოვანი სამუშაო რეჟიმი და დაუბრუნდებიან ისინი სამსახურებში. სააგენტოს აქვს შეთავაზება ხელფასების მატებასთან დაკავშირებით 40-დან 60%-მდე, თუმცა და იმედი გვაქვს, რომ მოლაპარაკებების შედეგად აღდგება სრულფასოვანი სამუშაო რეჟიმი და დაუბრუნდებიან ისინი სამსახურებში.
გაფიცულები ამბობენ, რომ 40-60%-ით გაზრდილი ხელფასიც კი მიზერულია, რადგან 400-700 ლარი საარსებო მინიმუმია. თუმცა შრომის ანაზღაურების გაზრდასთან ერთად აგენტებს სხვა მოთხოვნებიც აქვთ. ამიტომ ისინი კატეგორიულად ითხოვენ შეხვედრას გადაწყვეტილებების მიმღებ პირებთან. Сур დაგვანახონ ისე რომ სააგენტო აპირებდა ისე და ხელფასების მატებას მიუხედავად იმისა ჩვენ გავიფიცებოდი თუ არა თუმცა ეს მინდა საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია რომ არის ტყუილი არც ერთი თეთრის მომატება სამ ადამიანებისთვის არ აპირებდნენ და ყველაფერი ეს გამოიწვია სწორედ ჩვენმა პროტესტმა შეუძლიათ დაგეგმო შეხვედრა გაგვაგებინონ ოღონდ უნდა შეგხვდეს გადაწყვეტილების მიმღები პირი ჩვენ დავიღალეთ აი ამ შეხვედრებზე ყოველთვის ხვისკენ თითის გაშვერას რომ ისინი არ იყვნენ გადაწყვეტილების მიმღებები და ისინი იყვნენ უბრალოდ ინფორმაციის გამტარი ადამიანები გვაქვს სხვა მოთხოვნებიც რომელზეც სააგენტო არაფერს არ ამბობს სამინისტრო ამასთან დაკავშირებით არაფერს არ ამბობს ამიტომ მე შეგახსენებთ ამ მოთხოვნებს. ეს ადამიანები წლებია ერთვიანი ხელშეკრულებებით არიან დასაქმებულები. ამ ადამიანებს უნდა გაუფორმდეთ უვადო ხელშეკრულებები, ჩვენ საუბრობდით გზის ხარჯზე და საუბრობთ გზის ხარჯზე, ასევე დეკრეტურ შეფულებაზე. შეგახსენებთ, რომ 2019 წელს ასევე საყოველთაო პროტესტის და გაფიცვის შემდეგ მიაღწიეს ხელფასების მომატებაზე შეთანხმებას სოციალურმა მუშაკებმა. მათ ანაზღაურება 2020 წელს გაუზარდეს.